თუ თქვენ მეცხრე არხისტილის პროგრამას მუდმივად ადევნებთ თვალს, მაშინ ჩემი რუბრიკის ყველა სტუმარიც გემახსოვრებათ. დაკვირვებული ადამიანი იმასაც შეამჩნევდა, რომ ობიექტურობა ჩემი პროფესიული პრინციპია. აქედან გამომდინარე, ყოველთვის ვცდილობ ესა თუ ის ხელოვანი რეალური და თანაც ამომწურავი შემოქმედებითი ანგარიში წარმოგიდგინოთ, რათა სრული წარმოდგენა შეგიქმნათ მათ ბიოგრაფიაზე. აბა რომელ ქართველ მსახიობ ხალს უწოდეს ამერიკელებმა საბჭოთა მერი პიკფორდი, ვისმა არაორდინალურმა გარეგნობამ და უძირო თვალებმა დააბრუნა გრეგორი პეკი წარსულში და გაახსენა მას ავა გარდნერი, ვის წამოუდგა ფეხზე ტოკიოს საერთაშორისო კინოფესტივალზე 5000 ადამიანი, ვისი სახითაა წარმოდგენილი მაია წყნეთელის ძეგლი, ვისთვის იწერებოდა 50-იან 60-იან წლებში კინოსცენარები და ვინ შექმნა ეპოქა ქართულ კინოში. ლეილა ბაშიძე ერთ-ერთი უნიჭიერესი მსახიობია კინოში. მაგას უფრო მეტი კიდე უნდა გაეკეთებია. მართალია, ბევრ ფილმებში თამაშობდა, ბავშვობიდან უკვე თამაშობდა ქაჟანაში, ელენკა იგოგოგანაც ხიერა და მე ახლა შეხვედრა წარსულთან და მაია წყნეთელში არაჩვეულებრივი და ეს ისეთი განძი იყო ჩვენი კინოსთვის, რომ მაგას უფრო მეტი და მეტი უნდა გაეკეთებია. ქართველი მერი პიკფორდის გარდა მისი ვეთაობის არტისტებიდან ვერავინ გაბედავდა სერგო ზაქარიაძის პარტნიორობას ფილმში შეხვედრა წარსულთან. მე ჩავედი გადაღებაზე, მახრაძეში ვიღებდით ფილმს. მაღალ ქუსლებზე, რა თქმა უნდა, უკვე აღიარებული პოპულარული ლეილა ბაშიძე ყველა მიყურებდა, მცნობდნენ, ავტოგრაფებს მართავდნენ და ეს იმიჯი გამომყვა. ცხოვრებისეული ჩემი პოპულარობა უკვე ხელს მიშლიდა ამ როლზე მუშაობის დროს. ბატონმა სერგომ შენიშნა, ხო იცით როგორი მსახიობი იყო და რა საოცარი ინტუიცია ჰქონდა და რა მოდენა გამოცდილება და ვზივართ რეპეტიციაზე რაღაც სცენა, ბატონი სერგო, ბატონი სიკო და მეუბნება, არაფერი არ გამოგიო. ბატონ არ გამომიო, ბატონ სერგო, მე კი მოგრძალებულად კი უთხარი. მასე არაფერი არ გამოგივაო. ჩამოდი მაქუსლებიდან დავალო. ფეხში შოდა მიარო. მაშინვე გაიხადა ფეხსაცმელი, მოიხსნა მაკიაჟი, ჩაიცვა ძველი ჩიტის კაბა, აიღო ცოტა სანოვაგე, გაიდო მხარზე თოხი და გამთენიისას ფეხში შველი გაუდგა გზას ყანაში სამუშაოდ. ამ დროს ჩამოიარა ავტობუსმა. მოდიოდნენ ჩაისუბნიდან. გადმოიტანეს პურმარილი, გოჭი, ქათმები, დადგა სურნელება, ხაჭაპურები, ახლოს გაშალეს სუფრა და მე ვზივარ საცოდო დახეული ჩიტის კაბით, ფეხში შველა. ვერავინ ვერ მიცნო. აბსოლუტური დამოდენა დელეგაცია იყო და მე იმ დროს ვიყავი ძალიან პოპულარული. ჩემი არც ცნობა არ შეიძლებოდა და ამან ჩამისახლა იმედი იმისა, რომ მე უკვე ლეილა აღარა ვარ. მე ვარ ნინო. იმ დღიდან ისე შეიცვალა, რომ სერგო ზაქარიაძეც კი ვეღარ ცნობდა. საოცრად გარდაისახა, რეპეტიცია აღარ ჭირდებოდა, ყველა ეპიზოდს პირველივე დუბლზე წერდა. უდიდეს პარტნიორებთან ურთიერთობამ უფრო აზარტული გახადა. ნინოს როლისთვის ქალბატონ ლეილას საკავშირო კინოფესტივალზე პეტერბურგში პრიზი გადასცეს. ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის მსახიობმა მეორე მნიშვნელოვანი პრიზი, პრომეთეოსი ამიერკავკასიის კინოფესტივალზეც მიიღო. ქტერია, ზა დრაგიზმ ი დრამატიზმ. ჟირდმ შრიფტამ და ისე ვინახავ საწოთად, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ მე მაინც დრამატიული მსახიობი ვარ. ტრაგიკომედიური როლები კინოს რომ არ შეეშალა, ხელი მას თავის დროზე რუსთაველის თეატრში უნდა ეთამაშა. ლეილა აბაშიძე ერთდროულად რამდენიმე სცენარზე მუშაობს და დიდი იმედი აქვს, რომ კინოსტუდიის თაროებზე დიდი ხნის წინ შემოდებულ დამტვერილ სცენარებთან ერთად მის ნამუშევრებსაც გამოუჩდება პატრონი და მისი ბიოგრაფიიდან უყვალოდ გამქრალი 25 წლის შემდეგ შეძლებს ისეთი როლების თამაშს, მას რომ ეკადრება.